მე ახალგაზრდებს ვეტყოდი ერთ რამეს, თუ კი ურთიერთობაში არ არის რაცა ღირსების უკიდურესი შემლახავი ან ისედაც შემლახავი ნიუანსები, თუ კი წვილს ერთმანეთი უყვარს და პატივს სცემენ, წვილმანები, რაღაც ცხოვრებისეული რაღაცა ელემენტები, ისეთი საყოფაცხოვრებო ნიუანსები, ეს უნდა გაატარონ. ძალიან მნიშვნელოვანია შეინარჩუნო ადამიანი და იშრომო ურთიერთობისთვის. ურთიერთობა არის შრომა. ირაკლი, რა თქმა უნდა, ურთიერთობა მთავარია. თუ ურთიერთობა უძლებს დროს, უფრო ძლიერია, უფრო ტკბილია. ცხოვრება ესეთი რაღაც არის, ყველა სადღაც დავდივართ, ყველა სამსახური გვაქვს, მეგობრები გვყავს, ურთიერთობებია, მეზობლებია და ასე შემდეგ. მაგრამ ყველამ უნდა ვიცოდეთ, რომ ბევრი რაღაც ხდება. ცხოვრება შეიძლება დილით სადღაც სხვაგან ბათუმში გაიღვიძო ან ევერესტზე აღმოჩნდე ან სადღაც თვითფრინავში. ბოლოს მაინც მიდიხარ სახლში, სადაც თავს გრძნობ წყნარად, შვიდად, გემრიელად და კომფორტულად.